სწორედ როცა ენპარდის პროექტის ფარგლებში ჩვენთან შემოვიდა ესეთი პროგრამა, ესეთი PMCG კვლევითი ცენტრი, შემოვიდა ჩვენ თვითონ შევთავაზეთ, რომ მოდი ნუ გავაკეთებთ კვლევას კარტოფილზე, გავაკეთოთ აქცენტი ისეთ კულტურაზე, რომელმაც შეიძლება ესე ვთქვათ დივერსიფიკაცია გაუკეთოს კარტოფილს და ასევე პოტენციალი გააჩნდეს ევროპაში გატანის. სწორედ ამას ემსახურებოდა სამართლო ჩაერთო რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია, PMCG-მ გააკეთა კვლევები, ეს იყო ფოკუს ჯგუფები, გამოიკითხა ფერმერები, გამოიკითხა მწარმოებელი, დისტრიბუტორები და ასე შემდეგ და პირდაპირ გეტყვით, რომ შარშან ჩვენ ვაწარმოებთ 200 ტონაზე მეტი სტაფილო, დაახლოებით 250 ტონაზე მეტი ჭარხალი და ამდენად აქცენტი გაკეთდა სწორედ ამაზე. აქაც არის ხარვეზები, რა თქმა უნდა, და აუცილებელია, რომ ეს ღირებულებათა ჯაჭვი გაიმართოს. ფიქრობთ, რომ დაახლოებით 2-3 წელიწადში ჩვენ, ესე ვთქვათ, ამ პროდუქტს გავიტანთ. თუ პირველადი წარმოების სახით არა, აი ეს კონცენტრირებული, გადამუშავებული რაღაცა აი ამ სახით, მაინც ფიქრობთ, რომ გავიტანოთ.